Adga, ჩვენი მებრძოლი, რომელიც ვიცი რომ ვინ არის, რობაკიძე გვარად, ბაღდადიდან. Და ჩამოსული თავის ცირეწლოვანი ბავშვი პატარა ძალიან საყვარელი გოგო და მეუღლით და ეს რა ქვია და სადღაც თავშესაფარში ათენებს ხამეებს გერმანიაში. Rato ჩაუდეს ბესელია. Და ვინ არის ეს რობაკიძე? Აა, ჩაუდეს ვიდეო? Რო ვინ არის ეს რობაკიძე არის კაცი. Რომელიც ჩამოაგდო პირველი რუსული საბრძოლო თვითმფრინავი. Soplioshin, Afghanistan is only შემდეგ Arabs are coming to aim their supply apparatus. Russia is also coming to get the supplies. This is ძალიან დიდი ისტორიული მოვლენა. Ადამიანი ვინც სამიზნეში უყურებდა ხელი არ აუკანკალდა რომ თითი დაეჭირა და ჩამოეგდო. Ავიაციის ჩამოგდებაში წარმატებული იყო ქართული. ხო და ხო და ეს კაცი რობაკიძე დაჯილდოებულია გორგასლის ორდენით. Gmiria, Gmiria, faktura. Rato chaudes, ra khasna ak amas. Zalien martivi. Marto mas ki ara, mas gaugzanes Facebook-tan. Solid, solid 22 adamian sakartveloshi. Ara, rogora, san soliduri bizakatsia. Gaugzanes Facebook-ze da kide sam monatsiles. Rusetis siashi mqobs. Aha. Რუსეთს ხო სია აქ 2008 წლის სამამულო ომის დროს. მე და თქვენ თქვენ განსაკუთრებით. ვინ აუშალა ყველაზე მეტად ნერვები? Კიდე კიდე 4 მებძოლი, ამაზე თქვენ რუსთავზეც იყო სიუჟეტი. კი. დაუმატეს ამ სიას და რა გამახსენდა, იცით, ესე უკრაინაში, ეხა ნიუ-იორკ ტაიმში იყო გუშტის სტატია, ინჟინერი რომელიც გვეხმარებოდა უკრაინელი მამჩური, რუსება მოაკვლევინეს, სულ ცოტა ხნის წინ დასავლეთ უკრაინაში მიუგზავნეს კვლელები, იმიტომ რომ სია კონდათ, ვინ უნდა გაენადგურებოდეთ ომის შედეგ. ესე ბათუმში სპეცრაზმის უფროს გაანადგურეს, შალვა თათუხაშვილი მოკლეს სხვა სპეცრაზმელები კოდორის ოპერაციის, მამჩური მოკლეს რამდენიმე წლის განმავლობაში. ბევრი ესეთი ადამიანი. აი ესე გადარჩენ, არ გაანადგურეს, ჩაუდეს ბესელია, ბესელიას კადრები. აქ არის საუბარი იმაში, რომ იმ სისტემაში სადაც ბესელიაც ბესელიამაც დიდი როლი ითამაშა რომ შექმნა ყველა დანიშნულება შექმნეს ეს სისტემა. ის სისტემა თავს ხო, მაგრამ თქვენც გადანაშაულებენ სისტემის შექმნაში, რომელიც ამას წერდა.